ზაფხულის ტურისტული სეზონი აჭარაში ოფიციალურად 15 ივნისს ზაფხულის ფესტივალით გაიხსნება. რეგიონში ზღვაზე დასვენებლად ჩასულ სტუმრებს მთიანი აჭარის საინტერესო ტურისტული მარშრუტები, განთავსების ახალი ადგილები, ტურისტული სერვისები, საერთაშორისო ფესტივალები და კონცერტები ელოდებათ. მათ შორისაა ბათუმის საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი, შავი ზღვის ჯაზ ფესტივალი, მეგა ვარსკვლავების კონცერტები ბლექსი არენაზე და ტრადიციული კულტურულ-გასართობი ღონისძიებები. რა სიახლეებით ხდება აჭარა ზაფხულის ტურისტულ სეზონს და როგორია მოლოდინები, თემას უფრო დეტალურად მარიამ ადამია გაგოცნობს. მარიამ, დილომშვიდობის. დილომშვიდობის. ბექა, როგორც ირკვევა, აჭარა 2019 წლის ზაფხულის ტურისტულ სეზონს განახლებული ინფრასტრუქტურითა და ტურისტული სერვისებით ხდება. საუბარი დავიწყოთ ბათუმის ბულვარით და ეტაპობრივად მიმოვიხილოთ ყველა არსებული თუ ჯერ განსახორციელებელი და დაგეგმილი სიახლე. მოკლედ, ახალ ბულვარში არსებულ საბავშვო კუთხეში პლასმასის ატრაქციონებს ეკოლოგიურად სუფთა ხის მასალისაგან დამზადებული ახალი საბავშვო ატრაქციონები ჩაანაცვლებს. ბათუმის ძველ ბულვარში არსებული გედების ტბას რეკონსტრუქცია ჩაუტარდება და იესონ გორდეზიანის სახელობის სკვერი მოეწყობა. ახალი ბულვარის ტერიტორიაზე საზოგადოებრივი დანიშნულების თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი საპირფარეშოები მოეწყობა, რომლებშიც ბავშვთა გამოსაცვლელი სივრცეების განთავსდება წელს. ტურისტული სეზონისთვის ბათუმის ბულვარის სანაპირო ზოლი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის ადაპტირებული იქნება. ადაპტირებული ინფრასტრუქტურული პროექტის ფარგლებში პლაჟზე განსაცვლელი ხის ბილიკების, საშხაპებისა და გამოსაცვლელების, ასევე ადაპტირებული საპირფარეშოების მოწყობაც იგეგმება. სანაპირო ზოლი აღიჭურება ტივ-ტივა ეტლებით, რომელთა სარგებლობა მომხმარებლებისთვის უფასო იქნება და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს ზღვაში დამოუკიდებლად შესვლის საშუალებას მისცემს. აღნიშნული პროექტი საქართველოში პირველად ხორციელდება და ინკლუზიური ტურიზმის განვითარებას უწყობს ხელს. მარიამ, გარდა ბულვარისა იგეგმება თუ არა ბათუმის პლაჟზე ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება, მოწესრიგება, განახლება და განვითარება? ბექა, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ინფორმაციით გრძელდება ბათუმის სანაპიროზე ინფრასტრუქტურის მოწესრიგება და მაგალითად სანაპირო ზოლი უსახური და უკანონო ობიექტებისაგან თავისუფლდება. შესაბამისად, 1 მაისიდან ბულვარის ტერიტორიაზე აიკრძალება კვადროციკლებით მოძრაობა, რაც განაპირობებს გარკვეულწილად ქალაქის მაცხოვრებლებისა და ვიზიტორებისათვის დასვენების უსაფრთხოებასა და სიმშვიდეს. გადავინაცვლოთ მტირალას ეროვნულ პარკში, სადაც მისასვლელად ტურისტებს ახალი ასფალტირებული გზა დახვდება. აქვე გაიხსნება ახალი ტურისტული ატრაქცია თოკების პარკი. სიახლე იქნება ბათუმის ბოტანიკურ ბაღში, სადაც სეზონისთვის ნეკერჩხლების პარტერი და საგანმანათლებლო სკვერი გაიხსნება. ახლა რაც შეეხება მთიან აჭარას, აქ მოგზაურობის მსურველებს საინტერესო ეკოტურისტული, სათავგადასავლო და საინტერესო ტურისტული მარშრუტები ელოდებათ. ტურისტული მარშრუტების მარკირება ხულოს მუნიციპალიტეტში უკვე დასრულებულია, სადაც მოგზაურებს სამდღიანი წრიული მარშრუტების გავლა ცენტრალურ გზაზე ჩამოსვლის გარეშე შეეძლებათ. მარიამ, რაც შეეხება ფრენებს, როგორც წინასწარ დაანონსდა, იგეგმება თუ არა ზაფხულის ტურისტული სეზონისთვის ბათუმის მიმართულებით ფრენების რაოდენობის ზრდა? ბექა, ზრდა რეგულარული ფრენები იგეგმება, რა თქმა უნდა, რეგულარული ფრენების გარდა, ანუ ისრაელიდან, ირანიდან, რუსეთიდან, არაბეთის გაერთიანებული საამიროებიდან, ბელარუსიდან, თურქეთიდან და კიდევ სხვა დამატებით ქვეყნებიდან ემატება ჩარტერული რეისებით, მათ შორის ევროპული ქვეყნებიდან. ჩარტერებია ლიეტვოდან და ტალინიდან, ხოლო პირდაპირი რეისები ბაქოდან და ვარშავიდან. ასევე გეტყვით იმასაც, რომ წელს აჭარაში ტურისტებს ამ ეტაპზე არსებული ინფორმაციით 390 განთავსების ობიექტი მოემსახურება, რომელშიც ჯამში 23,153 საწოლი ადგილი არის გათვალისწინებული, რაც შეეხება სტატისტიკურ მონაცემებს უკვე დეტალურად რიცხვებში შეგვიძლია ვნახოთ ჩაშლილად სიუჟეტში. მთიან აჭარაში მოგზაურების რაოდენობა გაზრდილია. გასული წლის მონაცემებით აჭარის მუნიციპალიტეტში ეკო და სოფლად არსებულ ტურისტულ მარშრუტებზე 244,478 მოგზაურმა იმოგზაურა, რაც 2017 წლის მონაცემებს 124%-ით აღემატება. 38%-ით არის მომატებული ვიზიტორების რაოდენობა ქობულეთის ტურისტულ მარშრუტებზე. 112%-იანი ზრდა ფიქსირდება ხილვაჩაურში, 12% კი ქედას ტურისტულ მარშრუტებზე. გასულ წელთან შედარებით ვიზიტორების რაოდენობა 31%-ით არის გაზრდილი ხულოში, 26%-ით კი შუახევის ტურისტულ მარშრუტებზე. რაც შეეხება რეგიონში საერთაშორისო მოგზაურების ვიზიტების რაოდენობას, გასულ წელს 2,100,000-ზე მეტი ვიზიტი განხორციელდა. რაც შეეხება 2019 წლის 4 თვის მონაცემებს, რეგიონში 9 მილიონამდე მოგზაურის ვიზიტი დაფიქსირდა. განსაკუთრებული ზრდა გვაქვს ბათუმის აეროპორტში და 52%-იანი ზრდა ფიქსირდება. გარდა მეზობელი ქვეყნებისა, საიდანაც რეგიონში რაოდენობრივად ყველაზე მეტი მოგზაური შემოდის, დადებითი ტენდენციები ნარჩუნდება ისეთი ევროპული ქვეყნებიდან, როგორებიც არის გერმანია, პოლონეთი, ესტონეთი, ლატვია და დიდი ბრიტანეთი.
აჭარაში ზაფხულის სეზონი ოფიციალურად დაახლოებით 3 კვირაში გაიხსნება. როგორ ხდება დამსვენებელი შავი ზღვისპირეთი, რა ეფექტს ელოდება აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი უკვე ჩატარებული სამუშაოებიდან 2019 წლის ტურისტულ სეზონზე და რა სიახლეები იქნება რეგიონში. ამ თემაზე საუბარს მაია სიდამონიძე აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელთან გააგრძელებს. მაიკო, მოგესალმებით. მოგესალმებით, ომშტობისა დიდი მადლობა წარდგენისთვის. მე მინდა მივესალმო ბატონ სულხანს, რომელიც მოგუყვებათ, როგორ ემზადება აჭარა ზაფხულის ტურისტული სეზონისთვის, რა სიახლეებია და რა გეგმებია. მოგესალმებით, დილამშვიდობისა, სულხან, დიდი მადლობა პირველ რიგში ჩართვისთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველი კითხვა მინდა დაგისვათ, რა თქმა უნდა, რა სიახლეებს გეგმავთ სიუჟეტში იყო დეტალურად ეს გაშლილი, თუმცა როგორ გეგმავთ თუნდაც მომსახურების კუთხით, ასე ვთქვათ, წელს რეგიონში უმასპინძლოთ ტურისტებს? ძალიან საინტერესო სიუჟეტი იყო, პრაქტიკულად ძალიან ბევრ კითხვაზე იყო მასში პასუხი, როგორც სტატისტიკასთან დაკავშირებით, ასევე ინფრასტრუქტურულ ღონისძიებებთან დაკავშირებით, რაც შეეხება კონკრეტულად სერვისებთან მომსახურების სფეროსთან დაკავშირებულ საკითხებს, თქვენ იცით, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა, რომელიც არა მხოლოდ აჭარაში, არამედ მთელი ქვეყნის მასშტაბით არსებობს. ჩვენ 2017 წელს დავიწყეთ ტურიზმის განვითარების სკოლა, ესეთი პროექტი, რომლის ერთ-ერთი ძირითადი მიზანი გახლავთ ის, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი გადავამზადოთ, რომლებიც ტურიზმის სექტორში არიან ჩართულნი და იქ, სადაც ჯერ კიდევ კერძო სექტორი ვერ ხარჯავს იმდენ ფულს, რამდენიც სჭირდება ინდუსტრიის განვითარების ამ სეგმენტს, რამდენიც სჭირდება კონკრეტულად ბაზრის მოწესრიგების ამ ნაწილს, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ მის სტიმულირებას. 2000 ადამიანზე მეტ საუქს გავლილი ეს ტრენინგ კურსები, რომლებიც სხვადასხვა ტიპის თემატიკას გულისხმობს, მათ შორის სტუმარს მასპინძლობის, მათ შორის გასტრონომიის, უსაფრთხოების ნაწილს, უშუალოდ ტურისტებთან ურთიერთობას და კომუნიკაციას, ასევე მარკეტინგის ნაწილს, კონკრეტულად გესტჰაუსებისთვის, რომლებიც მთაში გვაქვს. ბუნებრივია, თქვენი სიუჟეტიდან ძალიან კარგად ჩანდა, რომ ტურიზმი არის აჭარისთვის კიდევ ერთხელ ვამბობ აბსოლუტურად წამყვანი და ამ ეტაპისთვის ალტერნატივა დარგი, რომელშიც ინვესტიციების დაახლოებით 50% ხორციელდება რეგიონში არსებული ინვესტიციების და შესაბამისად ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ წლიდან წლამდე გავაუმჯობესოთ ყველა ის სფერო და სეგმენტი, რომელიც პირდაპირ ან ირიბად უკავშირდება ტურიზმს და ზოგადად უკავშირდება ტურიზმის ინდუსტრიას. რაც შეეხება კონკრეტულად ჩვენს დამოკიდებულებას ტურიზმის დეპარტამენტის, ჩვენი მარკეტინგული კამპანიები კიდევ გრძელდება ისეთ მედია პლატფორმებზე და აი ამ კონკრეტული სიტუაციისთვის თქვენ თუ გააკეთებთ მონიტორინგს Euronews-ზე, BBC-სა და Deutsche Welle-ზე უკვე ასე ვთქვათ მიდის ბათუმის სარეკლამო რგოლების გაშვება, ბუნებრივია ეს არის საქართველოს ტურიზმის სტიმულირებაც, ასევე რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და მოლაპარაკებები გვაქვს Travel Channel-თან და National Geographic-თან. მათ შორის ბუნებრივია ვსაუბრობთ ჟურნალისტებთან, აღნიშნული მედია პლატფორმების, სატელევიზიო პლატფორმების ჟურნალისტებთან, მედია და პრესტურებისთვის. ერთი უბრალო მიზეზის გამო, რომ თქვენ ნახეთ ათეული თქვენ სიუჟეტის პრაქტიკულად წარმოდგენილი იყო, ძირითადად ეს არის მეზობელი ქვეყნების წარმომადგენლები. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენი ბაზრის დივერსიფიცირება მოვახდინოთ. ეს არის უმნიშვნელოვანესი ჩვენი ეკონომიკისთვის და ამისთვის ძალიან კონკრეტული ნაბიჯები გვაქვს ყველა იმ ქვეყანაში, რომელიც არის ახალი სამიზნე ქვეყნები, ევროპული ქვეყნები. გვაქვს ზრდა, ჩვენი მთავარი ინდიკატორი არის ზრდა და ყველა მათგანისგან არის ზრდა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. რომელ სამიზნე ბაზრებს, ასე ვთქვათ, დაასახლებთ ის მეშვეობითაც გეგმავთ დივერსიფიკაციას, ანუ რომელია ეს ახალი ბაზრები, რომლებიც მომავალში, ასე ვთქვათ, მოახდენენ სამიზნე ბაზრების დივერსიფიკაციას განსაკუთრებით აჭარის რეგიონში. ეს არის ძალიან საინტერესო კითხვა არის, ეს არის ერთის მხრივ ლიტვა, ლატვია, ესტონეთი, პოლონეთი, იქ სადაც ჩვენ
თან ჩვენს ტურისტულ მიმართულებასთან დაკავშირებით უფრო მეტი ინფორმაცია აქვს და მე მინდა გითხრათ რომ პირველი შემთხვევა გვაქვს წელს აჭარაში როცა ჩარტერული რეისები ხორციელდება ევროკავშირის 3 ქვეყნიდან და ეს გადაწყვეტილება და მიღებული იქნა შარშან და ეს კონკრეტული ქვეყნები არის ამ შემთხვევაში ლიეტუვა, ეს არის ესტონეთი და ეს არის პოლონეთი. პოლონეთანაც გავისი შემთხვევა იყო, მაგრამ ესტონეთიდან და ლიეტუვიდან ეს პირველად ხორციელდება. ასევე დიდი ბრიტანეთი და გერმანია არის ის სამიზნე ქვეყნები და რომლებიც ვიზიტორთა უცხოელ ვიზიტორთა ბაზრის კვლევით ძალიან ინტერესდებიან ჩვენი ქვეყნით, მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ეკოტურისტული პოტენციალი ამ თვენი ქვეყნის და ჩვენ აჭარაში გვაქვს ფანტასტიკური შესაძლებლობები, ჩვენ გვაქვს 4 დაცული პარკი და ეროვნული პარკი და დაცული ტერიტორია, რომლის ინფრასტრუქტურის მოწყობისთვისაც ჩვენ ძალიან კონკრეტულ ნაბიჯებს ვდგავთ და ეს თქვენ სიუჟეტში იყო მაგალითად ტირალასთან დაკავშირებით, იქ მოეწყო თოკების პარკის სრულად დასრულდა ინფრასტრუქტურული სამუშაოები და ასევე ყველა იმ მიმართულებაზე, რომელიც გვაქვს ამ მიმართულებით ჩვენ ბუნებრივი ინფრასტრუქტურული სამუშაოებს ძალიან აქტიურად ვახორციელებთ და ასევე მათთვის შეთავაზება ჩვენი კვლევების თანახმად თუ რა აქტივობებით დაკავდნენ ჩვენთან ჩამოსული ევროპული ტურისტები და რას გეგმავდნენ რა მოლოდინები ჰქონდათ ჩვენთან რეგიონში სტუმრობის დროს ყველა აღნიშნავს რომ მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ზღვისა და ასე ვთქვათ მთის ძალიან ახლო მდებარეობა განსაკუთრებული აქცენტი კეთდება მაღალმთიან აჭარაზე და რომელ კონკრეტულ მარშრუტებს თავაზობთ მან ჩამოსულ ტურისტებს თუნდაც წვიმიან ამინდებში ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი თქვენის რომ ქედის ტურისტული მარშრუტი არის ყველაზე პოპულარული მარშრუტი, მაგრამ ჩვენ დავიწყეთ და დავასრულეთ უკვე მარკირების პროცესი. ეს არის ჩირუხი, ხიხაძირი, გოდერძის ალპური მარშრუტის მარკირება, ასევე ჭვანის ხეობაში უკვე ივლისში ჩვენ გვექნება ძალიან კონკრეტული კონცეფცია, თუმცა დღესაც არის იქ ფანტასტიკური შესაძლებლობები, ხაბელაშვილების ხიდი, რომელსაც 300 წლოვანი ისტორია აქვს და ზოგადად ეს ხეობა არის ულამაზესი, მაგრამ და ხულოს მარშრუტის მარკირება თქვენს რო გუში გქონდა, გუშინ წინ გქონდა ჩვენ პრეზენტაცია თაგოს ფანტასტიკური ორდღიანი მარშრუტის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ, გოდერძის მიმართულებაზე, სად რომელსაც აქვს ფანტასტიკური შესაძლებლობა ალპური ბოტანიკური ბაღი და ზოგადად გოდერძის ინფრასტრუქტურით რომ მიიღოს ტურისტები უახლოეს წლებში კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა ჩვენ იმისკენ რომ უკვე ყველა სეზონზე ჩვენ გვექნება ძალიან კონკრეტული პროდუქტი, სრულად მოწესრიგებული, სრულად გამართული ინფრასტრუქტურულად, რომ შევსთავაზოთ, ასე ვთქვათ, ჩვენს პოტენციურ ტურისტებსა და ვიზიტორებს. აჭარა ამ კუთხით არის კიდევ ერთხელ აბსოლუტურად დინამიურად განვითარებადი რეგიონი წლიდან წლამდე თქვენ იცით რომ ჩვენ შარშა ვქონდა დაახლოებით 15%-იანი ზრდა, შარშან წინათ დაახლოებით ასეთი ვქონდა, რაც შეეხება ტურისტებსა და ვიზიტორების კუთხით და ძალიან მნიშვნელოვანი ციფრი თქვი თქვენ, რომელიც გულისხმობს განთავსების ობიექტების რაოდენობას და მასში საწოლი ადგილების რაოდენობას. მე მინდა გითხრათ, რომ 2020 წლისთვის დაახლოებით 10,000 საწოლი ადგილი ემატება ასე ვთქვათ, აჭარის რეგიონს, რაც არის კიდევ ერთხელ ძალიან დიდი გამოწვევა, მათ შორის ზოგადად ტურიზმისთვის, ტურიზმ დეპარტამენტისთვის და ზოგადად რეგიონისთვის კიდევ ერთხელ, მაგრამ ეს გამოწვევა ალბათ დამეთანხმებით, რომ არის სეზონურობა. როგორ ფიქრობთ, განსაკუთრებით არასეზონის განმავლობაში, როგორ შეიძლება ეს სასტუმროები და ასე ვთქვათ, განთავსების ადგილები დაიტვირთოს? ერთ-ერთი მთავარი კიდევ ერთხელ ვამბობ, არასეზონურობა ახასიათებს ყველა ტურისტულ მიმართულებას, აბსოლუტურად ყველა მიმართულებას სოფლიოში, დაბალ და მაღალი ტურისტული სეზონი არსებობს აბსოლუტურად ყველგან, მაგრამ ჩვენთან ეს კრიტიკული არის იმის გამო, რომ პრაქტიკულად ეკონომიკა სრულად არის ტურიზმზე მოწყობილი და იმ შემთხვევაში, როცა აქტიური ტურისტული სეზონი არ არის, ეს ძალიან აზარალებს, ასე ვთქვათ, ყველა იმას, ვინც არის ჩართული ტურიზმის ინდუსტრიაში, ეს არის კვების ობიექტები, განთავსების ობიექტები თუ ზოგადად კერძო სექტორი, რომელიც ბინის გაქირავებით არის დაკავებული. შესაბამისად, ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენი ტურისტული პროდუქტების დივერსიფიცირების, მათ შორის გოდერძით, რომელშიც 150 მილიონის ინვესტიცია ხორციელდება, 19 ინფრასტრუქტურული პროექტი მოქმედი შეგვიძლია დღეს აბრძანდეთ, ნახოთ იქ მიდის ინფრასტრუქტურული სამუშაოები, გზის პრობლემა ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ მალე დასრულდება, იმიტომ რომ ტექნიკა არის უკვე აყვანილი და მიდის ეს სამუშაოები, გოდერძი არის შესაძლებლობა, კიდევ ერთხელ გომარდული არის შესაძლებლობა და დაცული ტერიტორიები და ეროვნული პარკები არის შესაძლებლობა ის რომ მაქსიმალურად მოვახდინოთ ჩვენი ტურისტული პროდუქტების დივერსიფიცირება, რომ გავზარდოთ პროლონგაცია, მოვახდინოთ ჩვენი სეზონის ასევე
ფესტივალები და ის ინფრასტრუქტურა, რომელიც კონკრეტულად ხორციელდება აჭარაში, მაგალითად მინდა მოგიყვანოთ სტადიონის მშენებლობა, რომელიც 20,000 ასე ვთქვათ, მაყურებელზე არის გათვლილი, სადაც შეიძლება უკვე დაიგეგმოს 2020-ში, როცა სტადიონი დასრულდება, უკვე დაიგეგმოს თუ არა რაიმე თუნდაც ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში, ან თუნდაც თუ არა ჩეკინ ჯორჯია, რაიმე ასე ვთქვათ, დიდი კონცერტი, სადაც საერთაშორისო ვარსკვლავებს ჩამოიყვანთ და უმასპინძლებთ. ჯაზ ფესტივალი ტრადიციულად იგეგმება, ასევე ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში მიმდინარეობს მოლაპარაკებები, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ადგილობრივი რესურსები იქნას გამოყენებული იმისთვის, რომ ჩამოსული ვიზიტორი სრულად გაეცნოს ჩვენ კულტურას და ამის რესურსი არსებობს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან კონკრეტულად მიდის მოლაპარაკება სხვადასხვა არტისტებთან, რომლებიც ჩართული არიან, ასე ვთქვათ, საფესტივალო ღონისძიებებში და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ეს კალენდარი ძალიან მალე გამოვაქვეყნოთ. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს უშუალოდ ტურიზმის დეპარტამენტის კომპეტენციებში არ შედის, თუმცა ჩვენ მაქსიმალურად უწყობთ ხელს ამგვარი ინფორმაციის, ასე ვთქვათ, პოპულარიზაციას, რომელიც ძალიან მალე იქნება. ახსენეთ ინფრასტრუქტურა და როგორც უცხო, ასევე ადგილობრივ ტურისტსაც წელს საკმაოდ ასე ვთქვათ, ბევრი სიახლეები დახვდება თუნდაც სანაპირო ზოლზე. რა კონკრეტული ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურული სიახლეებია, რაც უფრო მეტ კომფორტს შესთავაზებს მომხმარებელს წელს? ძალიან მნიშვნელოვანი განწყობილება იქნა მიღებული ბულვარის ადმინისტრაციის მხრიდან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ადაპტირებული იყოს სრულად საზღვაო ზოლი და ჩვენ ამისგან ძალიან კონკრეტულ ნაბიჯებს გავდა წელს ეს სიახლეები დახვდება ყველას, რაც შეიძლება ინკლუზიური უნდა იყოს, რაც შეიძლება მეტი ადამიანი უნდა იყოს ჩართული, მათ შორის შესაძლებლობის შესაძლებლობების მქონე პირები. ჩვენ ვახდენთ რამდენიმე სკვერის და რამდენიმე გასართობი ცენტრის ინფრასტრუქტურის მოწყობას, როგორც ქალაქში, ასევე ბულვარის მიმდებარე ტერიტორიაზე, ბოტანიკურ ბაღში, მტირალას ეროვნულ პარკზე, რომელიც კიდევ ერთხელ არის ფანტასტიკური შესაძლებლობა და ასევე რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რაც ყველაზე უფრო სასიხარულო ჩვენთვის, ეს არის შვახევის მუნიციპალიტეტი, რომელიც მუდმივად ეგრეთ წოდებულ სატრანზიტო ფუნქციას ასრულებდა სიამდვილეში ქედასა და ხულოს შორის, პრაქტიკულად ტურისტი არ ჩერდებოდა ორ აბსოლუტურად ძალიან მნიშვნელოვან ლოკაციას ვანვითარებთ, ეს არის ჩირუხისა და ჭვანის მიმართულება, რომელიც უკვე ვახსენე, რომელიც კიდევ ერთხელ არის ფანტასტიკური შესაძლებლობა ალპური საშუალებებით სამ მუნიციპალიტეტში მოგზაუროს პრაქტიკულად ვიზიტორებმა და ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც შეიძლება მეტხანს დავაკავოთ ჩვენთან ვიზიტორი და ტურისტი და თუმცა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიახლე არის ასევე უსაფრთხოების კუთხით კვადროციკლების აკრძალვა. რამდენად ეს გამოიწვევს, ასე ვთქვათ, როგორ ფიქრობთ უკმაყოფილებას მომხმარებლებში? თუ არის რაღაცა სპეციფიურად, კონკრეტულად რაღაც სხვა ადგილი ან ტერიტორია დათმობილი ამისთვის? არის აქ ქონდა ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ორი მომენტი. ერთი ის ორი ფაქტორი იყო პრაქტიკულად, ერთი ის რომ ხდებოდა დაზიანება ერთუშალოვნად, ძალიან ბევრმა ვიზიტორმა და ტურისტმა მიიღო დაზიანება კვადროციკლებით და მეორე მხრივ ის რომ მოქალაქეები, რომლებიც ერთის მხრივ სერვისების შემთავაზებლები არიან, არ დაჩენილიყვნენ ქუჩაში. შესაბამისად, ანუ მათი ბიზნესი არ გაჩერებული იყო. არის კონკრეტული ზონა გამოყოფილი, ასე ვთქვათ, ახალი ბულვარის ტერიტორიაზე, სადაც შეიძლებათ მათ რომ მოემსახურონ ამ ტიპის მომსახურება გაუწიონ. ჩვენ მაქსიმალურად გავუკეთებთ ტურისტებს ინფორმირებას, რომ ეს ზონა არის ამისთვის, ამისთვის გამოვიყენებთ ჩვენ საშუალებებს საკომუნიკაციოს, მათ შორის ტურისტულ საინფორმაციო ცენტრებს, რომლებიც აჭარის ტურიზმის დეპარტამენტს აქვს და ის წლის განმავლობაში დაახლოებით 100,000-ზე მეტ ტურისტს ემსახურება. მოვახდენთ მას ინფორმირებას და არ მოაკლდებათ, ასე ვთქვათ, ეს გასართობი საშუალებას. ძალიან დიდი მადლობა ამ მომწურავ ინფორმაციისთვის. სამწუხაროდ ჩვენ დრო ამოგვაწურა, თუმცა იმედი მაქვს, რომ უკვე სექტემბერში ჩვენ ერთად შევაჯამებთ უკვე ზაფხულის ტურისტულ სეზონს აჭარაში და მე რა თქმა უნდა პირველ რიგში წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. სულხან ღუნტი, აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელი საუბრობდა მაეს და მოედისთან ერთად საქმიანი დილის ბოლო ბლოკში 15 ივნის უკვე სეზონის დაწყებასთან ერთად აჭარის სანაპირო ზოლში არსებულ სიახლეებზე და მხოლოდ სანაპირო ზოლში ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი აქვს აჭარას დაგეგმილი ამ ზაფხულისათვის.